Ხალი ამბების შესახებ იმ შემთხვევაში თუ ჟურნალისტები და პოლიტიკოსები საჯარო გამოსვლებისას გამართული ქართული ენით არისაუბრებენ, შესაძლოა დაჯარიმდნენ. შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე ინიცირებულია. დღეს მისი განხილვა განათლების კომიტეტზე მოხდა. ინიციატივა საპარლამენტო უმცირესობა მხარს არ უჭერს, თუმცა კანონპროექტმა უმრავლესობის მოწონება დაიმსახურა. Უფრო დეტალურად რა შემთხვევაში მოხდება დაჯარიმება და როგორია ჯარიმის რაოდენობა? ლევან ჩუგოშვილი მუშაობს დღეს თემაზე. ეხლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, პირველ რიგში რატომ დადგა დღის წესრიგში აღნიშნული კანონპროექტის ინიცირება და საუბრისას რა დარღვევების შემთხვევაში გვემუქრება, როგორც ვთქვი, საკმაოდ სოლიდური ჯარიმა? Ნინო, შესაძლოა მე ან შენ ერთ მშვენიერ დღეს 1000-დან 5000 ლარამდე დაგვაჯარიმონ იმ შემთხვევაში, თუ სატელევიზიო ეთერში გამართული სალიტერატურო ენით არ ვისაუბრებთ. ასევე დაჯარიმდებიან სახელმწიფო სამსახურში დასაქმებული ის ადამიანები, რომლებიც მოქალაქეებს ეტყვიან ამა თუ იმ განცხადებაზე, მიღებაზე უარს იმ შემთხვევაში და იმ მოტივით, თუ მათ არ იციან ქართული ენა. შესაბამისი ჩასწორებები უნდა შევიდეს საქართველოს სახელმწიფო ენის შესახებ კანონში და ასევე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტი მას მხარს დაუჭერს. ეს კანონპროექტი ამოქმედება 2015 წლის 1 იანვრიდან და აი ეს ადამიანები, რომლებიც მე ჩამოვთვალე, შესაბამისი წესით დაჯარიმდებიან. სპეციალური ორგანო, ამ ორგანოს შეიძლება მე მაგალითად არა ვარ მომხრო ინსპექცია დაერქვას, იყოს რაღაც ბიურო, იყოს რაღაც ორგანო, რომელიც იცავს ქართული ენის ნორმებს ყველა საჯარო დაწესებულებებში, ყველა საჯარო ადგილებში, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ხვდება ძალიან ბევრი წარწერები, რომელიც არ არის ნამდვილი ქართულით. გარდა ამისა, მეტყველება ოფიციალური დოკუმენტებში არის არა ქართული. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვიღაცას კარგად შეუძლია ლაპარაკი ან ცუდად, მაგრამ როდესაც მოდის ოფიციალური ინფორმაცია მას მეტით, ის უნდა იყოს გამართული ქართულით. ზოგიერთი საცია სულიად არადეკვატურია, მაგალითად მედიას იქ ექისება ლიტერატურული ენით, ასე ვთქვათ, იქნება დაშვებული შეცდომები, ექისება ჯარიმა 1000-დან 5000-მდე, შემდეგ ეს ჯარიმა იზდება. ვფიქრობ, რომ ამას წესით უმრავლესობაც არ უნდა უჭერდეს მხარს, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა შევქმნათ ბარიერები და ჩვენ არ უნდა გავაჩინოთ გარკვეული არაადეკვატური აგრესია. ამ კანონპროექტის ინიცირება და მასზე მსჯელობა დღეს საკანონმდებლო ორგანოში მოხდა საკომიტეტო ფორმატში. პირველი მოსმენით საპარლამენტო უმრავლესობამ ამას უკვე დაუჭირა მხარი, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ინიცირებულ კანონპროექტს საპარლამენტო უმცირესობაში მხარს არ დაუჭერენ. დიდი მადლობა, ლევან ჩუგოშვილი საუბრობდა ახალი კანონპროექტზე.